ისრაელის ავიაიერიშების შემდეგ სამხრეთ ლიბანში მაშველები ნანგრევებში დაღუპულებს ეძებენ. ლიბანის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ერთი დღის განმავლობაში მომხდარ თავდასხმებს 19 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, მათ შორის 4 ქალი და 3 ბავშვია. ლიბანის სამაშველო სამსახურის ინფორმაციით, ნანგრევებში რამდენიმე ადამიანი იყო მოყოლილი. სამძებრო სამაშველო ოპერაცია მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდა. ისრაელის სამხედრო უწყებას კონკრეტულ შემთხვევაზე კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა განაცხადა, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში სამხრეთ ლიბანში ჰეზბოლას ინფრასტრუქტურის 25-ზე მეტ ობიექტზე მიიტანა იერიში. სამუშაოებს კვლავ ვაგრძელებთ. ნანგრევებიდან უკვე ამოვიყვანეთ 10 დაღუპული, თუმცა კიდევ 3 ადამიანს ეძებენ. სამძებრო ოპერაცია გრძელდება. ლიბანის ხელისუფლების ცნობით, ისრაელსა და ჰეზბოლას შორის მიმდინარე დაპირისპირების შედეგად დაღუპულთა რაოდენობამ 3000-ს გადააჭარბა. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შუამავლობით მიღწეული ზავი, რომელიც 17 აპრილიდან მოქმედებს კიდევ 45 დღით გახანგრძლივდა, რეგიონში ვითარება კვლავ უკიდურესად დაძაბულია. ისრაელი აცხადებს, რომ ოპერაციები ჰეზბოლას სამხედრო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ არის მიმართული. ჰეზბოლა კი განიარაღებაზე საერთაშორისო და ლიბანის ხელისუფლების ზეწოლას არ იზიარებს. სამუშაოებს კვლავ ვაგრძელებთ. ნანგრევებიდან უკვე ამოვიყვანეთ 10 დაღუპული, თუმცა კიდევ 3 ადამიანს ეძებენ. სამძებრო ოპერაცია გრძელდება. აქ სამედიცინო ცენტრია და რენტგენის განყოფილება. ხალხს ეხმარებიან, მკურნალობენ და თითქმის უფასოდ აძლევენ მედიკამენტებს. ცენტრი იქ არის, თუმცა ნადგურდება ჩვენი სახლები. 8 სახლი დაინგრა, ჩვენ მშვიდობიანი მოსახლეობა ვართ. აქ არავინ არის ისეთი, ვიზეც თავდასხმა უნდა განხორციელდეს. ეს სამხედრო ზონა არ არის, რომ ყოფილიყო არც დავრჩებოდით. გაეროს მონაცემებით ბრძოლების გამო ლიბანში იძულებით გადაადგილებულ პირთა რაოდენობამ მილიონს გადააჭარბა. მათი ნაწილი ბეირუთში, გზის პირასა და ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე მოწყობილ კარვებში ცხოვრობს. ამავე დროს ისრაელის არმიის განცხადებით სამხრეთ ლიბანში მიმდინარე ბრძოლებში კიდევ ერთი ისრაელელი სამხედრო დაიღუპა.